მაგალითად კუნძული ჩემი საყვარელი წიგნი. ჩემი აზრით ეს არის საუკეთესო წიგნი, რაც კი დაწერა თავგადასავალზე, ერთგულებაზე, ფათერაკის ძიებაზე. მე ეს წიგნი წავიკითხე ბავშვობაში და ამ წიგნის სიყვარული მომყვება დღემდე. წიგნის ავტორია შოტლანდიელი მწერალი რობერტ ლუი სტივენსონი. და ის წიგნი, რომელიც მე ბავშვი ჩამივარ და ხელში იყო ზუსტად ასეთი. ლურჯი, გაზე იყო გამოსახული ელქნიანი გემი და მასში იყო სტივენსონის მეორე რომანი, შავი ის არის. ეს წიგნი და ამ წიგნის სურათები მე მომყვება დღემდე. როცა სურათებზე ვლაპარაკობ, გულისხმობ ჩემი ფანტაზიის შექმნილ სურათებსაც და აი ამ წიგნის სურათებსაც, რადგან წიგნი იყო დასურათებული. შიგ იყო ნახატები და ნახატებიანი წიგნი კიდე ბევრ ამას ნიშნავდა. იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვაქვს უამრავი ინფორმაცია, ჩვენ გვაქვს ინტერნეტი, გვაქვს ინფორმაციის ზღვა, მაშინ კი ეს ნახატები იყო ჩემთვის ერთადერთი წყარო, რომ შემეგრძნო ის ეპოქა. განცდა კუნძული ხდება მე-18 საუკუნეში და იმ პერიოდის კოსტუმები, ეს პარიკები, ბაფთები, კამზოლები პირველად სწორედ აი ამ ნახატებში ვნახე. ამ ნახატებმა მომცეს საშუალება შემეგრძნო ის ეპოქა და წარმომედგინა როგორ გამოიყურებოდნენ მეგობრეები ან მათი მოწინააღმდეგეები. განძის კუნძული არის წიგნი, რომელიც იწყება სრულიად ფანტასტიკურად. ესევე ვითარდება, მაგრამ დასაწყისი არის უბრალოდ გასაოცარი. განძის კუნძულის დასაწყისი ეს არის მოლოდინი, რაღაცა ცუდის მოლოდინი. ბილი ბონსი, ყოფილი მეკობრე, სახლდება ზღვისპირა ფუნდუკში და მუდმივად გახურებს ზღვას თავის დიდი ჯოგრიტით და ეშინია, რომ არ გამოჩნდეს ცალფეხა კაცი. აი ცალფეხა კაცის მოლოდინი არის განცდა კუნძულის პირველი თავები. და მკითხველმა პირველივე გვერდიდან იცის, რომ ეს ცალფეხა კაცი აუცილებლად გამოჩდება. და ემზადები მისი გამოჩენისთვის და ფიქრობ, რომ ვინ უნდა იყოს ეს ცალფეხა კაცი. როცა ბილი ბოუნსაც, რომელიც ყველაფრის მნახველია, რაღაცა მაგარი ტიპია, მასაც კი ეშინია და თან ძალიან ეშინია. ამ ყველაფერს ყვება ჯიმ ჰოკინსი. დაახლოებით 14-15 წლის ბიჭი. ის არის განცდა კუნძულის მთხრობელი. მე როცა ეს პირველად წავიკითხე, კარგად მახსოვს, რომ ჯიმ ჰოკინსზე ბევრად უმცროსი იყო. შეიძლება არც ისე ბევრად, მაგრამ ეს ის ასაკია, როდესაც 1-2 წლით უფროსი ბიჭი ძალიან დიდი გეჩვენება და ასეთი იყო ჯიმ ჰოკინსი მაშინ ჩემთვის. ეხლა წლები გავიდა, მე უკვე 40 გადავაბიჯე და ჯიმ ჰოკინსი ისე 14-15 წლის არის. ხოლო მაშინ წაკითხული წიგნის შთაბეჭდილებები და სურათები ჯერ კიდე არ გახუნებ. აი მაგითომ არის განცდა კუნძული ძალიან მაგარი წიგნი. ბილი ბონს ჰქონდა სკივრი. ამ სკივრით ჩდება ის რომანში. არც ყუთი, არც ჩანთა, არამედ სკივრი. და მახსოვს, რომ თვითონ ეს სიტყვა სკივრი ჩემთვის რაღაც თავგადასავალთან იყო დაკავშირებული. დაიყო ამ სკივრში. მან შეელაგა ამ ბებერის ზღვის მგელის მთელი ავლადიდება. რომელიც, რა თქმა უნდა, არ იყო დიდი. მისი განუყრელი ჯოგრიტი, რომლითაც მუდმივად ზღვას გახურებდა, საიდანაც ხიფა წელოდა. დამბაჩები.
და აეს რუკა. უკაცრიელი კუნძულის რუკა, რომელზეც კაპიტანი ფლინტის განძი იყო დამარხული. სხვათა შორის, განცდა კუნძულის წერა სტივენსონმა დაიწყო სწორედ აი ამ რუკით. ჯერ დახატა რუკა უკაცრიელი კუნძულისა, შვილების გასართობად და თავის შესაქცევად და მერე უკვე ეს საქმე აღარ მიატოვა და დაწერა რუკა. ჯადოსნური სიტყვა, რომელიც არის რომი. რომ სვავენ მთელი წიგნის მანძილზე. პირველივე გვერდებიდან რომ სვავს ყოფილი მეკობრე ბილი ბონსი. რომ სვავს ყველა მეკობრე. ეს რომი მეჩვენებოდა რაღაც ჯადოსნურ სასმელად, რომელსაც სვავდნენ მარტო ესეთ მაგარი კაცები, სვავდნენ ზღვაში. და მე აღმოვაჩინე, რომ თბილისში, ჩემ ბავშვობაში, ჩემ ბავშვობა კიდე არის გაგანია საბჭოთა კავშირი, იყიდებოდა რომი, ჰავანა კლაბი, რომლის ბოთლის დაახლოებით ასე გამოეზღურებოდა. და ის რომ თბილისში მაღაზიაში იყიდებოდა მოძმე კუბური რესპუბლიკიდან შემოსული რომი, ჩემთვის იყო დიდი სურპრიზი და ამის დაჯერება არ მინდოდა. იმიტომ რომ ჩემთვის იმ რომს, რომელიც მაღაზიაში ვნახე, არაფერი კავშირი არ ჰქონდა იმ რომთან, რომელსაც მეკობრეებს უნდა დაელიათ. ვერ წარმოვიდგინე, რომ რომი შეიძლება უნდა ყოფილიყო შუშის ბოთში, ქონოდა ეტიკეტი. რომი აუცილებლად უნდა ყოფილიყო კასრებში, კასრები უნდა ყოფილიყო გემზე, გემს უნდა რქმეოდა ესპანიოლა და უნდა წასულიყო შორეულ ზღვაოსნობაში განძის საძებნელად და გემზე უნდა ყოფილიყვნენ სულ მაგარი კაცები, როგორც პატიოსნები, ისე ავაზაკები, ერთი მუჭა პატიოსანი ხალხი და მეკობრეების ბრბო, რომელთაც ერთი სული ჰქონდათ ამ პატიოსანი ხალხისთვის ყელი გამოეჭრათ. ის არის ერთი პერსონაჟი, კაპიტანი ფლინტი, ბებერი ფლინტი, როგორც მას უწოდებენ. ეს არის პერსონაჟი, რომელიც უკვე დაღუპულია, როდესაც მოქმედება იწყება ფლინტი ცოცხალი აღარ არის, მაგრამ ყველაფერი ხდება ფლინტის გარშემო და მისი დამარხული განძის გარშემო. და ეს არის კაცი, რომელსაც უკვე მდრისაც ძალიან მაგრა ეშინია და უნდა წარმოვიდინო ცოცხალი რა იქნებოდა. ამ კაცზე ყველგან საშინელებს. ეს არის ადამიანი, რომელსაც ოთხი თავის მეზღვაური წაიყვანა უკაცრიელ კუნძულზე, დაამარხინა იქ განძი და მე დახოცა ოთხივე, რომ არავის არ ცოდნოდა განძის ადგილ მდებარეობა. და იქ ერთი მოხუცი მეკობრე იგონებს, როგორ კვდებოდა ფლინტი, როგორ უკვე გათიშული იყო და როდესაც ფხიზლებოდა ისევ რომს ითხოვდა, ანუ ისევ რომი ეს მეკობრეების სასმელი. და ის შეძახილიც მახსოვს, დარბი მაგროუ დამისხი რომი, ესე ყვირო და სიკვდილის წინ ფლინტი. და სულ არ ვიცი ეს დარბი მაგროუ ვინ არის, მის ხსენებაც აღარ არის მერე რომანში, მაგრამ ეს შეძახილი და ამ კაცის სახელი მაინც დამამახსოვრდა. მანამდე ცალფეხა კაცი უნდა გამოჩდეს. ის კიდე გამოჩენას არ ჩქარობს და ხალხს უგზავნის ბილი ბონს. უგზავნის ყოველთ ფანტასტიკურ პერსონაჟს, პრომაპიუსს, რომლისაც მე ბავშვობაში მეშინოდა. ეს კარგად მახსოვს ეს შეგრძნება. როგორ არ მსიამოვნებდა ქაფენელზე იმისი ჯოხის კაკუნი, ძალიან მძაფრი შეგრძნება იყო. პრომაპიუ მიდის და ბილი ბონს გადაცეს შავ ნიშანს და ეს რიტუალიც, შავი ნიშნის გადაცემა, ძალიან ძაფრად და დამაჯერებლად იყო დაწერილი. და მკითხველს გეუფლება, შეგრძნება, ხვდები, რომ ბილი ბონსი განწირულია, რომ მას უკვე არაფერი აღარ უშველის, იმიტომ რომ მას მეგობრებმა უკვე განაჩენი გამოუტანეს. მე შეგნებულად ვლაპარაკობ ძირითადად ამ წიგნის დასაწყის. ამას მათთვის ვაკეთებ, ვისაც განცდა კუნძულის წაკითხვის ბედნიერება ჯერ კიდევ წინა აღს. არ მინდა რომ ყველაფერი მოყვე. ერთ კი ვიტყვი, რომ როდესაც ცალფეხა კაცი გამოჩდება, ის კი გამოჩდება. ჯონ სილველი, ეს არის მის სახელი, არ ჩანს ისეთ საშიშად, როგორსაც ჩვენ მას მოველოდით. ეს სტივენსონის წერილური ფანდია. ამ ფანდის წყალობით ტყუდებით ჩვენ და ტყუდება ჯიმ ჰოკინსიც, რადგანაც ვერაფრით ვერ უკავშირებს ამ კეთილ
ლაღბობის მოყოლ მზარეულს იმ საშიშ აჩტილს, რომელიც ბილი ბონს ძდევნიდა. ჯონ სილვერი მსოფლიო ლიტერატურაში ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი პერსონაჟია. ეს ჯონ სილვერი არ არის. ეს უფრო სტერეოტიპული მეგობრია. ორი ლიტერატურული პერსონაჟის წელების მიერ შექმნილი ორი ყველაზე ცნობილი მეგობრის ნაზავი. ეს არის ჯონ სილვერი, ცნობთ ზალი ფეხით და კაპიტანი კაუჭა. სინამდვილეში ეს ჯონ სილვერი იყოს ერთი მთავარი შტრიხი აკლია. სილვერის განუყრელი თუთიყუში, რომელიც ასევე ძალიან მაგარი პერსონაჟია. ასევე მრავლის მნახველი, ასევე ფულზე გადარეული შებერტყელი, რომელიც მუდმივად პიასტრებს გაიძახის. ანუ პორტუგალიური ვერცხლის ფულის ერთეულის სახელს ყვირის. იმდენად დასამახსოვრებელია სილვერი როგორც პერსონაჟი, რომ მე სხვას ესეც ვერც გავიხსენებ. აი წარმოიდგინეთ, რომ გააკეთო აპლიკაცია სილვერის, უბრალოდ სილუეტითაც კი იცნობ. სალფეხა კაცი მხარზე თუთიყუშით, ეს არის ჯონ სილვერი და სხვა უბრალოდ ვერ იქნება. როდესაც კითხულობ განცდა კუნძულს, გვეუფლება შეგრძნება, რომ სტივენსონი კარგად იცნობს მეკობრეთა ცხოვრებას, კარგად იცის ვაოშნობა. რეალურად ეს ესე არ ყოფილა. სტივენსონს ჰქონდა ძალიან სუსტი ჯანმრთელობა. იგი მეზღვაური ვერ გამოვიდოდა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან უყვარდა მოგზაურობა და მაინც მიუხედავად ცუდი ჯანმრთელობისა სულ მოგზაურობდა. მაგრამ განცდა კუნძულს ისიც ეტყობა, რომ ავტორი კარგა მოემზადა, ესე ვთქვა, სანამ მის წერას დაიწყებდა და ეტყობა რაღაცა წყაროები სერიოზულად შეისწავლა. და მის პერსონაჟებს, როგორც ირკვევა, ჰყავდათ პროტოტიპები კიდევაც. თუმცა ეს პროტოტიპები მაინც უფრო შორეულ წარსულში უნდა ვეძებოთ. სტივენსონი მე-19 საუკუნეში ცხოვრობდა, როცა ევროპული მეკობრობა როგორც ასეთი აღარ არსებობდა, ხოლო მე-18 საუკუნე, როცა განძის კუნძული ხდება, ესეც ფაქტიურად მეკობრული ეპოქის დასალიერია. აი მანამდე მე-17, მე-16 საუკუნე, ეს არის მეკობრეობის აყვავების ხანა. ეს არის პერიოდი, როდესაც ოკეანეები დუხს მეკობრეობით, კარიბის ზღვა არის ნამდვილი ბუდე მეკობრეების. საკმაოდ ინტერნაციონალური ბუდეც. აქ არიან ჰოლანდიელი, ფრანგი და განსაკუთრებით ინგლისელი მეკობრეები, რომლებიც ზღვაზე ყოველთვის პირველები იყვნენ. აი აქ ამ ეპოქაში უნდა ვეძებოთ განცდა კუნძულის პროტოტიპებით. საუკუნეში მოღვაწეობდა ასეთი მეგობრი, თუკი მის ცხოვრებას შეიძლება მოღვაწეობა ეწოდოს, ედუარდ ტიჩი, ინგლისელი მეგობრე, ერთ-ერთი ყველაზე სისხლისმღვრელი, ვინც კი ყოფილა. ითვლება, რომ ტიჩი კაპიტანი ფლინტის პროტოტიპია. სწორედ ტიჩმა დასაჯა თავის ეკიპაჟი იმდაგვარად, რომ მის სისასტიკეზე ლეგენდებმა დაიწყეს სიარული. 15 კაცი, რომელმაც შეეცადა, რომ მისთვის ამბოხი მოეწყოს, ტიჩმა გადასვა უკაცრიელ კუნძულზე, სადაც არაფერი არ იყო სალიკლეების გარდა და არ მოიპოვებოდა არათუ საზრდო, არამედ დასალევი წყალიც კი, და დაუტოვა ამ ხალხს მხოლოდ რომი, რომელიც წურულს კი არ კლავს, მხოლოდ აძლიერებს. ამ კუნძულს ერქვა მკვდრის სკივრი და ის სიმღერა, რომელსაც განცდა კუნძულის მეკობრეები მთელი წიგნის მანძილზე მღერიან, სწორედ ამ ფაქტის გამო გაჩნდა, ესე ვთქვათ. მკვდრის სკივრს 15 კაცი გაშერჩა, ოჰოი და მოთრი რომი. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები საშინელი დანჯვით დაიხოცნენ. ხოლო მათ მეთაურს, ამ ამბოხის მოთავეს, ერქვა თომას ბონსი. ალბათ სწორედ მის სახელს დაესესხა სტივენსონი, როცა შექმნა ბილი ბონსი.
მე-17 საუკუნეში ცხოვრობდა კიდევ ერთი სახელგანთქმული მეკობრე, ასევე ინგლისელი ნათანიელ ნორთი. მის შესახებ ცნობილია, რომ მან კარიერა დაიწყო გემის მზარეულით, ხოლო დაამთავრა კაპიტნობით. ჰქონდა ხის ფეხი და ჰყავდა ზანგი ცოლი. ეს კი უკვე ჯონ სილვერია. თუმცა იმასაც ამბობენ, რომ როდესაც სილვერს ქმნიდა, სტივენსონმა გამოიყენა თავისი ორი მეგობრის ხასიათი, ესე ვთქვა, და მათი თვისებები დააჯილდოვა ეს პერსონაჟი. და თითქოს უცნაური უნდა იყოს, რომ მწერალი კაცი ქმნი ავაზაკს და პროტოტიპად გამოყავს საკუთარი მეგობრები. მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ საქმე გვაქვს დიდ ლიტერატურასთან. განსთაკუნძული არ არის უბრალოდ სათავგადასავლო რომანი, ეს არის დიდი ლიტერატურა. დიდი ლიტერატურისთვის კიდე უცხოა ცალსახად დადებითი და უარყოფითი პერსონაჟები. სილვერს ბევრი რამ აქვს ადამიანური სისასტიკესთან ერთად და ხანდახან ის სიმპათიური და მომხიბლავიც კია. ჯონ სილვერი მართლა საოცარი პერსონაჟია და ზოგადად ამ წიგნისთვის დამახასიათებელია ესეთ მკაფიო დასამახსოვრებელი სახეები. ექიმი ლივსი, სკვაირი ტრელონი, ეზვაური გრეი, რმაპიუზე უკვე ვილაპარაკე, ისრაელ ჰენცი, მეგობრე, რომელიც დანებს ისრო და მე ისინი ყველა მახსოვს და მარტო სახელები არა, მათი სახეები მახსოვს. და იყო ერთი გასაოცარი ადამიანი კიდე, ბენგანი კაცი, რომელმაც 3 წელი გაატარა უკაცრიელ კუნძულზე და თითქმის სულ გაველურდა, ჭამდა მარტო ნანადირევს და როდესაც ის აღმოაჩინეს, პირველი მოითხოვა ყველი. ესე ამ ყველს ნატრულობს და ეტყობა, მე პატარა რო ვიყავ, ყველი არ მიყვარდა, იმიტომ რომ ვიყავ გაოცებული, როგორ შეიძლება 3 წელი ადამიანმა თხის ხორცის მეტი არაფერი არ ჭამოს და მაინც და მაინც ყველი მოითხოვოს მეტი. კუნძული პირველიდან უკანასკნელ გვერდამდე ეს არის დაუვიწყარი თავგადასავალი და ამავე დროს ეს არის ძალიან უცნაური წიგნი. ეს არის წიგნი, სადაც ფაქტიურად ხალი არ არის, ხალი პერსონაჟის ხსენება არ არის, მხოლოდ პირველ თავებში ჩდება მთავარი გმირის დედა და მერე ისიც ქრება. და თითქოს რა უნდა იყოს, რა თავგადასავალი უნდა იყოს ხალის გარეშე, სიყვარულის გარეშე, ტიპაჩი ჩავარდილი სატუფოს დახსნის გარეშე და ეს მაინც თავგადასავალია და მაინც ძალიან მაგარია. უბრალოდ ხალი ამ წიგში საჭირო არ არის. იმ გემზე, ესპანიოლაზე ხალის ადგილი არ არის. მეკობრეები ზღვაში გადიან და როგორც ყოველთვის არიციან უკან დამოკიდებიან თუ არა. და ეს მათი სიმღერაც, მათი ცნობილი სიმღერაც, რომელსაც სულ ღერიან რომით ფრალები ამაზე. ვაში 75 გადის უანგი მხოლოდ ერთი ბრინდება. ოჰოჰოი და მოცლირო. ერთ ორ სიტყვას ვიტყვი თვითონ რობერტ ლუის სტივენსონზე. კაცზე, რომელიც სრულიად ახალგაზრდა გარდაიცვალა 54 წლის წყნარ ოკეანეში კუნძულ სამოაზე, სადაც უკანასკნელი წლები ოჯახთან ერთად ცხოვრობდა. ადგილობრივებმა სტივენსონს შეარქვეს მთხრობელი, იმიტომ რომ ის არ იზარებდა და სამოელებს ზეპირად უამბობდა საინტერესო ამბებს და სამოელებმა ძალიან შეიყვარეს. ხოლო მისი ნეშტი გარდაცვალების შემდეგ გაახვიეს ბრიტანეთის დროშაზე და აიტანეს ყველაზე მაღალ მთაზე. მე მგონი, რომ სტივენსონის ნაირი კაცისთვის ეს კარგი დასასრულია. ხოლო თვითონ დაავადება, ჭლექი, რომელიც სტივენსონს მთელი ცხოვრება ტანჯავდა, მაშინ იყო ფაქტიურად უკურნებელი სცენა. საინტერესოა, რომ თავისი განცდა კუნძული სტივენსონმა დაწერა შვეიცარიაში, სოფელ დავოში, სადაც დღეს იმართება ეკონომიკური სამიტი და ფაქტიურად სოფლიოს ბედი წყდება. ხოლო მაშინ დავოსი იყო ძალიან სევდიანი ადგილი, ჭლექიანთა კურორტი, სადაც ფაქტიურად სასიკვდილოდ განწირული ხალხი ცხოვრობდა.
შოტლანდიელმა მწერალმა კიდე ის მოახერხა, რომ აი ესეთ სევდიან ადგილას დაწერა ესეთი სისუსხლით სავსე სათავგადასავლო რომანი. გავა ცოტა ხანი და ევროპულ ლიტერატურას სრულიად წალეკავს რომანები ჭლექიან ახალგაზრდებზე, რომლებიც ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდებიან თავიანთ აღსასრულს. ერთი ასეთი რომანი არის სრულიად უნიკალური, თომას მანის ჯადოსნური მთა, რომელიც თომას მანმაც დაუში მიღებული შთაბეჭდილებებით დაწერა. ონ თვითონ ავატარი გუმა ცოლს ჩააკითხა. ოღონდაც ჯადოსნური მთა ისეთი წიგნია, რომლამდე მისვლაც ყველა მკითხველს არ უწერია. მასთან რომ მიხვიდე, გრძელი გზა უნდა გაიარო, ხოლო გზის დასაწყისში სულს უნდა გიმაგრებდეს რობერტ ლუის სტივენსონის განცდა კუნძული და მის მიერ შექმნილი მაგარი კაცები.